ეთერშია ახალი 6-ე არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველო არ იყიდება პოლიტიკურ პარტიებს უსასყიდლო მომსახურებას თავაზობს ორგანიზაციის ხელმძღვანელი დიდა ნასარიძე განმარტავს რომ პარტიებს შეუძლიათ ივანიშვილის საწინააღმდეგო სარეკლამო რგოლები წინასაარჩევნო საკუთარ რეკლამებში გამოიყენონ. Ჩვენ შეგვიძლია უსასყიდლოდ გადავცეთ ჩვენ მიერ მომზადებული ვიდეოკლიპები ამ პოლიტიკურ პარტიებს და მზად ვართ ვითანამშრომლოთ ყველა დონეზე იმ პოლიტიკურ პარტიებთან, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვინც იზიარებს ჩვენს სულისკვეთებას.